Ce gătuhet, ar ce gâșlit hăt. Îți mai interesez. Kismet me të dhe Nikolës. Ara, mere, tu gahta sa qyro e ba, ho, s'hana ira dar që gëtë të kërpa. I baton. U vedem, më di შემდეგ იმედი მაქვს რომ მოусმენთ ამ სიმღერასაც. გავარჯობა მას. დავიწყოთ. შემოვიდნენ. კიდევ შემოვლენ იმედია. კარგი, დავიწყოთ დრო რომ არ დავკარგოთ. დროს რომ ფასი აქვს, იცით თქვენ მგონი და დავიწყოთ თვითონ საუბრები. ჩვენს კომპლექსულ დავალებაზე. ახლა რაც შეეხება პირობას, გაქვთ თქვენ მე მოგაწოდეთ კომპლექსური დავალების პირობა, იცით რომ საკვანძო შეკითხები მაინც გვაქვს ასეთი, ვიცოდეთ როგორ რა ხერხებით გამოყენებით დავწერო პუბლიცისტური წერილი ბარათაშვილის ლექსში ფიქრიმტყვის პირას წარმოჩენილი პრობლემის მიხედვით, როგორ გავითვალისწინო ლექსის მთავარი სათქმელი შედგენისას, როგორ წარმოვაჩინო პრობლემის აღქმისა და გადაჭრის ჩემეული ინტერპრეტაცია. Თვითონ დავალების პირობაში გვაქვს აი ასეთი რამ, პუბლიცისტური წერილი უნდა დაგეწერათ, ანუ მიმართვა საზოგადოებას. Წარმოადგინეთ ავტორის მთავარი სათქმელი, ტექსტში ასახული პრობლემა, გამოკვეთეთ თემის აქტუალობა იმ დროსა და დღევანდელობაში, დაურთი არგუმენტები, რომლებიც ცხადყოფს ამ საზოგადოებაში არსებულ უარყოფით მხარეებს, განაზოგადე პრობლემა და დაუკავშირე ავტორის ბიოგრაფიას ან მმართველობის გავლენასა და შედეგებს. დასახელ პრობლემის გადაჭრის გზები ან მოუწოდე საზოგადოებას ცვლილებებისკენ პუბლიცისტური წერილით. კი ბატონო. ნამუშევარში უნდა წარმოჩნდეს წერილის ჟანრობრივი მახასიათებლების ცოდნა და გაითვალისწინოს, რომ წერილის მიმართვის მიზანია ნაწარმოების მთავარი სათქმელის გამოკვეთა და არსებული პრობლემის იდენტიფიცირება. მნიშვნელოვანი არის მართველობის ფორმასთან ან პიროვნული განცდების მიზეზების გამოკვეთა, პრობლემის გადაჭრის გზების ძიება და სამიზნე აუდიტორიას თქვენ თავად ირჩევთ. მე როგორც ვნახე, თანატოლები არავის აურჩევია, რაც ვნახე ყოველ შემთხვევაში. ძირითადად ფართო საზოგადოებისადმი არის მიმართვები და უნდა წარმოგეჩინათ პუბლიცისტური წერილი ჟანრობრივი მახასიათებლების ცოდნა. აი ეს არის მოთხოვნა. პრეზენტაციის დროს, ანუ ახლა უკვე თქვენ მოგიწევთ, ისაუბროთ, რატომ მიგაჩნიათ, რომ თქვენი ნამუშევარი პუბლიცისტური წერილია, ანუ ჟანრობრივი თვალსაზრისით, რატომ მიგაჩნიათ, რომ ეს პუბლიცისტური წერილია, რამდენად დაგეხმარათ პუბლიცისტური წერილის შექმნა მხატვრული ტექსტის იდეის გააზრებაში, იმიტომ რომ მხატვრულ ტექსტზე ჩვენ საკმაოდ ბევრი ვიმუშავეთ სხვადასხვა მიმართულებით და რამდენად დაგეხმარათ თვითონ თქვენი პუბლიცისტური წერილიც აი ამ ჟანრობრივ გააზრებაში. ამასთან ერთად რა ნაბიჯები გადადგეთ დავალების შესასრულებლად, ანუ სტრატეგიები რა გამოიყენეთ დავალების შესრულების დროს. ეს ყველაფერი თქვენთვის ცნობილი არის, იყო ისედაც. ახლა კი მოდით პრეზენტაციებზე გადავიდეთ პირდაპირ. ძალიან წუხარ რომ რაღაცა დღეს ყველაზე ცოტანი ხართ, რა ხდება, რატომ? ხო, არაუშავს, მაგრამ ძალიან წუხარ, იმიტომ რომ უფრო აქტიურები არიან ესეთი და მაინც და მაინც დღეს არიან ცოტანი. კარგი, დავიწყოთ მოდით თქვენი ნამუშევრებით. ერთი წამით ვერ ვხედავ სიას. ნახავ ერთი წამით ვინ ხართ. მას მე თიმსის თქვენს პირად სასაუბროში ძალიან ბევრჯერ ვწერდა გამოგზავნა, მაგრამ სულ გაჩერებულიას მიწერდა, ამიტომაც მესენჯერში. კი ბატონო, მესენჯერში მაქვს ბევრი სამუშევარი, მესენჯერში მაქვს, არ არის პრობლემა. გადავალ ახლა მე მაშინ აი აქ და ნახავ
თვითონ დავალებაში ვინ გამომიგზავნა და შემდეგ ამის მიხედვით ვნახოთ. Გავეცნოთ თქვენს დამუშავებს. Ახლა ჩვენ ასე შევთანხმდით, თქვენ ნაწერებით მომაწოდეთ, ანუ წერილები თვითონ მომაწოდეთ პირველადი სახით, ვნახეთ, გავეცანით, რჩევებიც მიიღეთ და დღეისთვის ასე შევთანხმდით, რომ თქვენ ვიდეო მიმართვას ჩაწერდით, ხო? Video მიმართვისთვის თქვენ თავად შეარჩევდით თუნდაც კადრებს, ფორმას თვითონ და გთხოვეთ რომ რაღაც ეფექტური ყოფილიყო. ყოველ შემთხვევაში უნდა გეცადათ რომ ეს ეფექტური და რაღაც ასიამოვნო მოსასმენიც ყოფილიყო. თანამედროვე სამყაროში ხა ციფრულ სამყაროში ვფიქრობ შეიძლება ბევრმა არ წაიკითხოს, მაგრამ ბევრი ალბათ მოისმენს. ამიტომ რომ მოისმინოს ფართო საზოგადოება. ბატონო? მართალია კი, გეთანხმებით. რომ მოისმინოს უფრო ფართო საზოგადოება, ამისთვის ვფიქრობ უმჯობესი არის ეს გზა. კარგი, ელენე ფაჩულია, ელენე აქ ხარ? დიახ, ხარ ხარ. ელენე, მოდი, მე ახლა შენს ნამუშევარს ჩავრთავ. Და შემდეგ ჯერ ნამუშევარი ვნახოთ და შემდეგ ისაუბრე აი იმ საკითხებზე, რაც მე ჩამოთვალე, ხო? ანუ რაზე გაქვს სასაუბრო, ესე იგი, ნახოთ. რატომ ფიქრობ, რომ პუბლიცისტური წერილი არის, რამდენად დაგეხმარა ეს ჟანრის გააზრებაში, ჟანრის და მხატვრული ტექსტის იდეის გააზრებაში და რა ნაბიჯები გადადგი იმისთვის, რომ ეს დავალება შეგესრულებინა. ხო? აი ამაზე ვისაუბრებ შენ თავად. რა შეეხება დანარჩენ სიმედი მაქვს აქ თვითონ ნამუშევარში არის ასახული. ჩანს ხომ ჩემი ეკრანი? კი, ჩანს. კი ბატონო, თუ ხმა არ იქნება, მითხარით რომ რაღაც გავასწორო. იმედი მაქვს ხმაც იქნება. ოცნებით მორბენალი. გამარჯობა ტანჯულო საქართველო. ეხ რამდენი ადამიანის ოცნება, იმედი ეძღვნება და ეძღვნებოდა საქართველოს. რამდენი გადარჩენილა საქართველოს წუთის სოფლის სიყვარულით. რამდენი სისხლი, სრემლი დაღვრილა ჩვენს მიწაზე. ჯერ კიდევ ნიკოლოზ ბარათაშვილი წუხდა საქართველოსა და წუთის სოფლის უბედურებაზე. წუხდა დაუკმაყოფილებელი მეფეების მიერ წართმეულ მიწაზე. წუხდა იმავ მიწისთვის, რომელიც დღეს თუ ხვალ თვითვე არიან. ლექსში ფიქრნე მტკვრის პირას ნიკოლოზ ბარათაშვილი გვახსენებს საქართველოს, სამყაროს, ქართველებისა და ადამიანების საერთო ტკივილს. ტკივილს, რომელსაც ბუნებას, მტკვარს უზიარებს. ტკივილს, რომელსაც მტკვარი საქართველოს ტანჯულ მიწაზე დააგორებს. ნიკოლოზ ბარათაშვილის მწუხარების მიზეზი გახლდათ იმ პერიოდის საქართველო, რა დროსაც ის ცხოვრობდა. პერიოდი, როდესაც საქართველო და მთლიანად ამიერკავკასია რუსეთის მართველობაში იყო მოქცეული, როდესაც ქართველი გლეხები დაჩაგრულნი იყვნენ. აღსანიშნავია, რომ ხალხი არ ურიგდებოდა თვითმპყრობელობის კოლონიურ უღელს, ამიტომ ხშირი იყო მასობრივი აჯანყებები, რომელიც მხოლოდ დროებით წდებოდა და კვლავ ახალი ძალით იფეთქებდა ხოლმე. ხალხის ერთად დგომამ, გამბედაობამ და წუთისოფლისთვის სიცოცხლემ გადაარჩინა საქართველო, მაგრამ ვაი რომ დღევანდელობა სასტიკად გვახსენებს თავს. ვაი რომ საქართველომ ჯერ კიდევ ვერ მოითქვა სული და დაუკმაყოფილებელმა რუსეთმა კვლავ წაართვა საქართველოს მიწები, აფხაზეთი და სამაჩაბლო, ჩვენი გულის ნაწილი. და რა უნდა მოვიმოქმედოთ ჩვენ ქართველებმა? განა უნდა შევეგუოთ და დაუკმაყოფილდეთ ამ მდგომარეობით? უნდა ავიტანოთ დაუკმაყოფილებელი ადამიანები, რომლებიც სხვისი საკუთრების წართმევით კმაყოფილდებიან? მაშინ საა ჩვენი ცხოვრების არსი? წავართოთ სხვას ჩვენი დაუკმაყოფილებელი სულის დასაკმაყოფილებლად, როგორც ეს რუსეთმა გააკეთა. განა ჩვენ ადამიანები ნიკოლოზ ბარათაშვილის თქმით აღუვსებელი საწყაული არა ვართ. ვინ არის იგი, ვისთვის გული ერთხელ აღევსოს და რაც მიეღოს ერთხელ ნატვით, ისე ეკმაროს. თვითონ მეფენიც უძლეველნი, რომელთ უმაღლეს ამაო სოფლად, არღა არის სხვა რამ დიდება, შფოთვენ და დრტვიან და იტყვიან,
როდის იქნება ის სამეფოცა ჩვენი იყოს და აღიძრიან იმავ მიწისთვის, რაც დღეს თუ ხვალ თვითვე არიან. Სწორედ რუსეთის დაუკმაყოფილებლობამ წარმოშვა პრობლემები, მაგრამ ქართველი ხალხის დაუკმაყოფილებლობამ გადაარჩინა საქართველო. Ქართველი ერი რომ შეხგუებოდა ვითარებას და დაკმაყოფილებულიყო არსებული მდგომარეობით, საქართველო განთავისუფლდებოდა? Როგორ მოიქცეთ და როგორ დავიბრუნოთ წართმეული მიწები? Არ უნდა შევეგუოთ, არ უნდა დავკმაყოფილდეთ არსებული ვითარებით. Ჩვენ ჩვენი საკუთრება უნდა დავიბრუნოთ და ვიზრუნოთ მის განვითარებაზე. Უნდა ვიმოქმედოთ, უნდა ვაგრძნობინოთ ოკუპანტ რუსეთს, რომ ჩვენ ცოცხლები ვართ, რომ ჩვენ ძლიერნი ვართ, რომ საქართველოს ისტორია, თითოეული დაღვრილი სისხლი და მტკვრის მიერ ჩამოტანილი ტკივილი გვაძლიერებს. Მას რა არის ჩვენი ცხოვრების აზრი? Და ღირს ამ ყველაფრისთვის სიცოცხლე თუ ყველაფერი წარმოვალია? Ორი დიდი მარადიული კითხვა, რომელიც ჯერ კიდევ ნიკოლოზ ბარათაშვილის მიერ იყო დასმული და რომელზე პასუხს ჯერ კიდევ ეძებთ. ჩვენი ცხოვრების არსი წუთი სოფელზე ზრუნვა და არსებობაა. იმ მოქმედებების განხორციელება, რომელიც ჩვენს არსებობას ხაზს გაუსვამს, რომლითაც დავიმკვიდრებთ ჩვენს ადგილს წუთი სოფელში. ხშირად ადამიანები ვერ ხვდებიან თავიანთ მისიას ამ სამყაროში, მიზანს და არც მათი არსებობისა. ეს პრობლემა იყო, არის და იქნება. ნიკოლოზ ბარათაშვილი არ დანებდა ყველანაირი პრობლემისა და წინააღმდეგობის მიუხედავად და იპოვა საკუთარი თავი, იპოვა პოეზია, იპოვა ის, რაც მხოლოდ მისი გასაკეთებელი აღმოჩნდა და ამით მოიპოვა მარადიულობაც. ის ჩვენს გულებში ჯერაც ცოცხლობს მისი დასმული კითხვებითა და გაცემული პასუხებით. Სწორედ ასე უნდა მოვიქცეთ ჩვენ. ჩვენი დაუკმაყოფილებელი სული ჩვენი შრომით, მოქმედებით, სიცოცხლით და წუთი სოფლისთვის ზრუნვით უნდა დავიკმაყოფილოთ. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი წარმოვალია, ჩვენ რაღაც მიზეზით მოვევლინეთ ამ სამყაროს. ამიტომ ჩვენი გასაკეთებელი უნდა გავაკეთოთ, რადგან სწორედ ეს ყოფილა ჩვენი მისია სამყაროში. ვიზრუნოთ წუთი სოფელზე, ვიცოცხლოთ, ვიმოქმედოთ, ვიპოვოთ საკუთარი თავი, მიზანი და არსი ჩვენი ცხოვრებისა. დიდი მადლობა ელენე. მოქმედობის, უიმედობისა და წედავს ცოტა და მე ვეც და ვტოვებთ წუთი სოფელს აუხდენელი ოცნებების ამარა. ძალიან დიდი მადლობა ელენემ. არაჩვეულებრივი ნამუშევარი არის, ბევრი გიფიქრია, ბევრი გიწვალია კიდეც, იმიტომ რომ მე ვიცი არ არის ადვილი ასეთი ნამუშევარი შექმნა, გაახმოვანო და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი კი დაწერო ის, რაზეც შენ საუბრო. მოდი ახლა მაინტერესებს და იქნებ შენ თავად ისაუბრო იმ საკითხებზე, რაც ჩვენ გვაქვს აქ მოცემული და თავარი სათქმელი რამდენად ჩანდა, შენ როგორ ფიქრობ, ჩანდა თუ არა ბარათაშვილის თავარი სათქმელი? მოდი ამით დავიწყოთ ჯერ ჩვენს ნამუშევარს. პირველ რიგში მოგესალმებით, მე ვარ ელენე ფაჩულია და წარმოგიდგენ ჩვენს მიერ მომზადებულ ვიდეო პრეზენტაციას, სადაც წარმოდგენილია ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსის ფიქრნი მტკვრის პირას თავარი სათქმელი ტექსტში ასახული პრობლემა, რომელიც გამოიხატება დაუკმაყოფილებლობით, მართველობის გავლენით, ცხოვრების არსით და წარმავლობით. ასევე
ტექსტში ასახულია ამ თემის აქტუალურობა იმ დროსადა დღევანდელობაში თავისი არგუმენტებითა და პრობლემის გადაჭრის გზებით. კარგი, მოდი ახლა მაშინ გადავიდეთ უკვე აი იმ საკითხებზე, რაზეც პრეზენტაციის დროს გიწერიათ კიდეც რომ უნდა გესაუბრათ. როგორ მიგაჩნია? რატომ მიგაჩნია რომ ეს შენი ნამუშევარი პუბლიცისტური წერილი არის? რა ნიშნები აქვს მას? რა მახასიათებლები აქვს პუბლიცისტური წერილისა და როგორ ააგეს ეს პუბლიცისტური წერილი და აი ეს ფორმა პუბლიცისტური წერილის დაწერა დაგეხმარა თუ არა, უკეთ გაგააზრებინა თუ არა ის სათქმელი, რაც ლექსში ბარათაშვილს ჰქონდა მოცემული. აი ამაზე ვისაუბროთ ამ ეტაპზე. კარგი, ტექსტში მაქვს ამოდროულად გამოყენებული ხშირად კითხვითი და ძახილის წინადადებები, რითაც უშუალო ურთიერთობას ვამყარებ კითხულთან, რადგან პრობლემა, რომელზეც საუბრობ, მათთვის უფრო ახლო და ემოციური იყოს. ასევე ვიყენებ დარწმუნებისა და ზემოქმედების სხვადასხვა ხერხებს, როგორიცა მაგალითად მსჯელობა, არგუმენტები, მაგალითები. ასევე ნამუშევარში მაქვს გამოყენებული სხვა თანაზრები, ამ შემთხვევაში კი ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსის კუპლეტები მაქვს გამოყენებული. ეს შეგნებულად გამოიყენე, რათა მარტო შენი ნათქვამი არ ყოფილიყო და ერთგვარი არგუმენტი ყოფილიყო, რომ მარტო შენ არ ფიქრობ ამას, ხო? დიახ, სხვა თანაზრები ამ შემთხვევაში ნიკოლოზ ბარათაშვილის რომ დასტურა და არგუმენტად მოიყვანე. ტექსტს ასევე აქვს შესავალი ნაწილი, რომელიც საზოგადოებაში ინტერესს აღძრავს, დასკვნა და შეჯამება. შეჯამებაში იგულისხმება არგუმენტები პრობლემის გადაჭრის გზები და მკითხველის დაფიქრება. ყოველივე ეს კი ცხადყოფს, რომ ჩემი ნამუშევარი არის პუბლიცისტური წერილი. ამ ტექსტს ის წერისას პირველ რიგში წარმოაჩინე ის პრობლემები, რომელიც თითოეულ ჩვენგანს აწუხებს და რომელსაც უმეტესობა თავს არიდებს. ამიტომ ჩემი მიმართვა მათთვის ემოციური, გამამხნევებელი და მამოტივირებელი იქნება. ნამუშევრის პირადად შექმნა კი დამეხმარა, რომ პუბლიცისტური წერილის იდეა და თვითონ ეს ჟანრი გამეაზრებინა. ვიდეო პრეზენტაციას რაც შეეხება, ვიდეო პრეზენტაციის ეფექტურობისთვის გამოვიყენე თემასთან შესაბამისი ილუსტრაციები და სურათები, რაც საზოგადოებისთვის უფრო დამამახსოვრებელს და ემოციურს გახდის პუბლიცისტურ წერილსა და მასში წარმოჩენილ პრობლემას. ძალიან დიდი მადლობა. სიმართლე გითხრა, იმდენად გამართულად გადმოიცი ეს ყველაფერი, რომ აღარც ვიცი, უნდა გკითხო თუ არა, რა სტრატეგიები გამოიყენე დავალების შესასრულებლად. ფაქტობრივად ყველაფერზე ისაუბრე. კიდევ რაიმეს ხომ არ დაამატებ, აი დავალებას რომ ასრულებდი, რა დაგჭირდა ამისთვის, რისი გააზრება დაგჭირდა, რა საკითხებზე დაფიქრება დაგჭირდა მეტად, ვთქვათ, ჯერ რა გააკეთე, თანმიმდევრობა დაიც რა თანმიმდევრობით შეძელი, რომ წარმოგედგინა დღეს ჩვენთვის. პირველ რიგში ლექსი გავარჩიე სიღრმისეულად, შემდეგ რა თქმა უნდა ნიკოლოზ ბარათაშვილის ბიოგრაფიაც აუცილებელი იყო. ნიკოლოზ ბარათაშვილის ბიოგრაფიასაც სიღრმისეულად გავეცანი და იმ პრობლემების ხარჯზე ავაგე ვიდეო პრეზენტაცია და მოვიყვანე მაგალითები დღევანდელობასა და წარსულში ამ პრობლემის. დღევანდელობასა და წარსული და ხო, დღევანდელობა და ასევე წარსული. კი ბატონო. დიდი მადლობა და მე მაინტერესებს თქვენი მოსაზრებები, ანუ სხვების მოსაზრებები მაინტერესებს ნამუშევართან დაკავშირებით, რა სიტყვით, რა იყო თქვენი აზრით კარგად გაკეთებული, შესრულებული და ხომ არ გაქვთ რაიმე რჩევები, ვთქვათ, იქნებ რაღაც არის ისეთი, რაც შემდგომისთვის გასათვალისწინებელი არის და იქნებ რჩევაც მისცეთ ელენეს. რა მოგეწონათ და შემდეგ რა რჩევას მისცემდით. გისმენთ, ხელი ვის აქვს აწეული? მას მარიამ ნიკოლაიშვილს. გისმენთ, მარიამ. მას მე ვფიქრობ, რომ თავიდან ბოლომდე სრულყოფილი იყო ელენის ნამუშევარი. ჯერ მხოლოდ გაფორმება იყო საოცარი, ძალიან ლამაზად იყო აწყობილი ვიდეო. რაც მთავარია, მისი ხმაც კარგად ისმოდა. ძალიან კარგად
თხოვდა და მას სტრუქტურული თვალსაზრისითაც გამართული იყო წერილი და არ იყო დარღვეული, ასე რომ თავიდან ბოლომდე მე მომეწონა. Კარგი, ბატონო ნიკოლოზ, თქვენ ხომ არ გაქვთ რაიმე? ო, აი მაინტერესებს თვითონ აი ძირითად განმასხვავებას რაში ხედავს ელენე, როგორ ხედავს, როგორ შეუძლია ჩამოაყალიბოს განსხვავება მხატვრულ ტექსტსა და არამხატვრულ ტექსტს შორის, იმიტომ რომ თუ შეუძლია რომ თქვას რა შეიძლება იყოს თავი განმასხვავებელი მხატვრულ ტექსტსა და არამხატვრულ ტექსტს შორის. ელენე აქ ახარ ხო? დიახ, აქ ვარ. მხატვრული მხატვრული ტექსტი იყო თუ არამხატვრული? პუბლიცისტური წერილი არამხატვრული ტექსტია. ხო. ხო, ბატონო. დიახ. მხატვრულსა და არამხატვრულ შორის განსხვავება ის არის, რომ არამხატვრული უფრო პრობლემებს ეხება და მასში უფრო ასახულია. მასში არის პირადი მიმართვა ასახული და ეხებიან მართალი, მართალი. პრობლემები არის ისეთი სტრუქტურა აქვს, თითქოს მკითხველთან აქვს დიალოგი თვითონ წერილის ავტორს, რაც მხატვრულ ტექსტებს არ აქვს. კი ბატონო, და პრობლემასთან დაკავშირებით თქვი შენ და ალბათ უფრო ღიად არის ხომ წარმოჩენილი? დიახ. აი თუ თავისი არგუმენტებით, გადაჭრის გზებით და მთლიანად წერი პუბლიცისტური წერილი ამ პრობლემის მოგვარებასა და ამ პრობლემას აღმოფხვრას ეხება. მეძრე მხატვრული ლიტერატურა და მხატვრული ლიტერატურაში არ არის არის კი პრობლემები არის, მაგრამ პუბლიცისტურ წერილში იქ აღმოფხვრის გზებით წერია, იქ მიმართვა ემოციური, რომელიც ხალხის გამოფხიზლებას იწვევს. კი ბატონო, ისე პირადად მე მიმაჩნია, რომ პუბლიცისტური წერილი ნაკლებად მხატვრული არ არის, ვიდრე მხატვრული ლიტერატურა, მაგრამ არამხატვრული ლიტერატურა გახსოვთ, სხვადასხვა ტიპის შეიძლება იყოს. ხა ამჯერად ჩვენ იმ ტიპის პუბლიცისტური წერილი გვაქვს, ჩვენ სხვადასხვა პუბლიცისტური წერილს გავეცანით, წავიკითხეთ, ხო? იცით თქვენ, ეს რა ქვია? იცით თქვენ რომ გქონდა ესა რა ქვია, იცით თქვენ თქვათ ილიას რა გიქრათ რიდგა გახაროთ ხომ? იქაც რა თქმა უნდა გვაქვს მხატვრული საშუალებებიც არის, ანუ სხვა ისეთი ელემენტები არის, რაც მხატვრული ლიტერატურაშიც არის, მაგრამ თავი ის არის, ვფიქრობ, რაზეც შენ ისაუბრე. თავი განმასხვავებელი ალბათ ეს არის უშუალო კონტაქტი და უშუალო კონტაქტთან ერთად ეს პრობლემების კაფიოდ გამოკვეთა, ალბათ თავი მაინც ეს არის ამ ტიპის პუბლიცისტურ წერილში. ბატონო ნიკოლოზ. არა, განაგრძეთ, არა. კარგით. ძალიან დიდი მადლობა ელენეს, დიდი მადლობა მარიამ შეფასებისთვის. რჩევები სხვას ვინმე სხვა მარ გაქვს რჩევები, ვფიქრობ თქვენ დაეთანხმებით მარიამსაც, რომ სწორად იყო ეს ყველაფერი აგებული და მოტანილი. მმართველობასთან კავშირებიც კი იყო აქ გამოკვეთილი. მე გიხარით თქვენ ან შეიძლება ბიოგრაფიასთან, შეიძლება უბრალოდ პიროვნულ განცდებთან რაღაც კავშირები, შეიძლება მმართველობასთან კავშირები გამოძებნოთ და ეს თქვენი გადასაწყვეტი იყო, ელენემ გადაწყვიტა რომ მმართველობასთან ძველი და ახალი დროის მმართველობებთან კავშირი განსაკუთრებულად გამოეკვეთა, თუმცა ჰქონდა პიროვნული ეს განცდების მიმართულებების ჩართული. ძალიან მომეწონა სათაური, რომელიც შეურჩიე. აი ძალიან მომეწონა, ოცნებით მორბენალი რაღაც, აი არ ვიცი, არაჩვეულებრივი სათაური არის. სიმართლე გიყრათ, უფრო მხატვრული სათაურია. მე გაგახსენებთ თქვენ კიდევ ერთ ფაქტს, ჩვენ გავეცანით სხვადასხვა ტიპის, ანუ ჩვენ ერთი ტიპის ნამუშევრებს არ გავეცანით, გაგახსენებთ აი თქვათ აი ამას. ერთი წამი მე გამოგიგზავნეთ თქვენ და მაინც შეგახსენებთ ამასაც. მე მოსწონება, დიახ. დიახ, დიახ. მე უბრალოდ ვარ მაგ ნახავ. მინდა რომ ვნახო. იმედია ვიპოვე. ნინო შენი ყავი?
Martin Luther King-ის მიმართვასთან დაკავშირებით, რა სიტყვი ამ მიმართვასთან დაკავშირებით მოკლედ თქვი და გადავიდეთ შემდეგზე. მას ძალიან კარგად ჩანს ამ ადამიანის ტკივილი რასიზმთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს მხოლოდ მისი პრობლემა ხომ არ არის, ეს არის ყველა იქ შეკრებილი ადამიანის პრობლემა და კიდევ უფრო ძალიან ბევრი და ძალიან კარგად ჩანს როგორ აქსოს მის სულს და გულს ამ ყველაფერში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია რასიზმი. ანუ ნინო, რატომ მკითხე ახლა? აქ სხვა პრობლემა არის წარმოდგენილი, ანუ უთანასწორობის პრობლემა არის, ხო? რატომ მკითხე, იცით? აქვს თუ არა აი შეუძლია თუ არა აი ასეთ მიმართვას საზოგადოებისადმი? აი ამ პუბლიცისტიკას შეუძლია თუ არა რომ შეცვალოს რაღაც საზოგადოებაში? აი ეს მაინტერესებს. მას ჩემი აზრით შეუძლია, იმიტომ რომ იმხელა ემოციებით იყო ეს ნათქვამი და არ ვიცი, იმხელა განცდებით რომ ჩემზეც ძალიან დიდი გავლენა იქონია ამ ყველაფერმა და მე კიდე ინგლისურადაც მოусმინე სრულ გამოსვლას მის. არ ვიცი, მე ვფიქრობ რომ ამ ადამიანმა შეძლო და დაანახა ძალიან ბევრს რომ ეს პრობლემა არსებობს და ეს პრობლემა აწუხებს ძალიან ბევრს და ეს უნდა გადავჭრათ და ეს უნდა მოვაგვაროთ. კარგი, ნინო, დიდი მადლობა. მოდი მაშინ ბარემ შენს ნამუშევარზე გადავალაბავ, ნახოთ. დიდი მადლობა, მე მინდოდა უბრალოდ ეს გამომეკვეთა, რომ რაღაც ცვლილება შეუძლია და ვფიქრობ ჩვენ ერთად რომ ვისაუბრეთ და თქვენ თავად აირჩიეთ მოგეხსენებათ ეს რა ქვია პუბლიცისტური წერილი. თავად აირჩიეთ, იმიტომ რომ მე შემოგთავაზეთ თქვენ რომ შევცვალოთ თუ გნებავთ მარტივი იქნება ესე ვთქვათ რაღაც უფრო სხვა ტიპის ნამუშევარი შევქნათ, მაგრამ თქვენი არჩევანი იყო პუბლიცისტური წერილი და ვფიქრობ სწორედ აი ამ მიზეზით გინდოდათ რაღაც გეთქვათ საზოგადოებისთვის და რაღაც შეგეცვალათ. მე ასე მივხვდი. ამოტრიალებულივით. ამოტრიალებული ხარ ხო, მაგრამ არაუშავს, არ არის პრობლემა. ხანდახან ქვეყანაც ასე ტრიალდება. ასე რომ შენ თუ ამოტრიალდე არ არის პრობლემა, არაუშავს. კარგი, ნინო, ანუ ბოდიში როგერ თვები, ნინო წაიკითხა და თან მოусმინა კიდეც ამ გამოსვლას. დიახ. აი ნინოს მინდა ვკითხო. რომელმა უფრო დაგაინტერესა და რომელმა უფრო მოახდინა შენზე რაღაც შტაბეჭდილება ტექსტმა თუ ამ ზეპირმა გამოსვლამ, უფრო სწორედ აი ამ საჯარო გამოსვლამ, უამრავი ხალხის წინაშე გამოვიდა მაშინ მარტინ ლუთერ კინგი და რომელი თუ წაკითხულიც გაქვს და ასე ვთქვათ მოსმენილი და ნანახით ან ვიზუალურად როგორც შემოგვდა. მე ვფიქრობ რომ საჯარო გამოსვლამ უფრო დიდი არ ვიცი რაც მოახდინა ჩემზე, იმიტომ რომ უფრო მეტი ემოციით იყო ნათქვამი, უფრო მეტად უფრო მეტი ტკივილით იყო ნათქვამი ვიდრე თქვათ ტექსტში. ტექსტშიც კი ჩანდა ის ყველა პრობლემა ნათლად და ძალიან კარგი. ტექსტი ხო იგივეა, ხო ტექსტი ხო იგივეა და განსხვავებულია. რადგან ესე არ ვიცი, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი, ვფიქრობ რომ უფრო უკეთ გადმოგცემდა ამას და უფრო უკეთ გვაჩვენებდა რომ მოსაგვარებელია ეს ყველაფერი. არა, ნახე რას გეკითხები, აი დაფიქრდი, ერთი და იგივე ტექსტი, უბრალოდ ერთ შემთხვევაში რაღაც ხდება, მეორე შემთხვევაში რაღაც ხდება. რა ხდება ამ ორ შემთხვევაში? ტექსტი ერთი და იგივეა. და შენ ამბობ რომ რო მოვისმინეო უფრო უფრო იქონია გავლენაო და არა, შეიძლება პირდაპირ კავშირი ჰქონდა ჩვენთან და თავისი პირით გველაპარაკებოდა, ვიდრე თქვათ ტექსტიდან წაკითხული იყო ჩვენ. ხო. ხო, მაგას გეკითხები, ანუ ეგ არის განმასხვავებელი უშუალო კონტაქტი აქვს მსმენელს. საზოგადოებასთან. ხო. ანუ უფრო ეფექტური გამოდის შენი ლოგიკით, როცა უშუალოდ მიმართავ, ხო? დიახ. ამიტომაც ჩავწერეთ. ხო, ესე ჟანრის თავისებურებაა რა, ეს საჯარო მიმართო სხვა არის, რომ დაწერ რაღაცას და იცი რომ აი ის უნდა წაიკითხონ. კიდე სხვა დამოკიდებულება და ეს განაპირობებს სხვაობას ამ ჟანრებს შორის და ადამიანები ახარისხებენ, არა ნინო? ხო, და ნუ შენი არჩევანია, შენ შეგიძლია შენი სათქმელი წერილობითაც გამოხატო და შეგიძლია ზეპირადაც მიმართო, თუმცა იმ მიმართვას სხვა ეფექტი აქვს.
ხო, თან გააჩნია ვინ საუბრობს, სად საუბრობს, რატომ საუბრობს და რა პრობლემაზე საუბრობს. შეიძლება ჩვენი გამოსვლა, ჩემი და შენი არ იყოს ესეთი ეფექტური, თქვა, კლასში გამომდივართ, სკოლაში გამომდივართ. იქ რაღაცამ განაპირობა. ეხა შორს დაგვიყვანს ეს თემა, რომ და იქ ძალიან ბევრი ხალხი იყო, როცა რეალურად გამოვიდა და მიმართა საზოგადოებას და თუმცა შენზეც ახდენს, აი შენ არა ხარ იმ დროის უშუალო მონაწილე, იმ დროს იქ არიდექი და ახლაც ახდენს შენზე გავლენას. აი რატო ახდენს, როგორ ახდენს, ეგ არის სწორედ განმასხვავებელი, ხო? ანუ რაღაც ჟანრის სპეციფიკა ეგ არის და უბრალოდ შენ რო გაერკვე, რომ რა ჯობია, როგორ ჯობია, რას აირჩე, რადგან აირჩიე. ფაქტიურად ელენემ ეს ვიდეო გაჩინა, რაღაცა ნარევი იყო ფაქტიურად საჯარო გამოსვლისაც და პუბლიცისტიკისაც, რადგან ჩაერთო ეს ერთობლივი რაღაც განსხვავებული ჟანრი იყო და საინტერესოა ცხადია, ხო? თუმცა ელენეს ხო აქვს ტექსტი დაწერილი. რა თქმა უნდა, თქვენ თუ დააკვირდებით მერე უკვე და ამ განსხვავებებზე იმსჯელებთ, კარგი იქნება, ზოგადად როცა ამ ტიპის დავალებები იქნება, აი რაც კითხენ იმენ, რომ აი ელენეს ტექსტი უფრო დიდ გავლენას ახდენს თუ ელენეს ვიდეო და რატო, როცა ერთი და იგივეა. აჰა. საინტერესოა თუ დააკვირდებით. დიდი მადლობა, ძალიან კარგი შემოთავაზება არის, აუცილებლად დავაკვირდებით ამას, ამ მიმართულებით აუცილებლად ვიფიქრებთ. კარგი საფიქრალი მოგვეცით. კარგი, ნახოთ ნინო, შენი ამოყირავებული სამყარო. ბარათაშვილის ფიქრების კვალდაკვა. ჩვენ ვართ, ვარცხობთ, ცხოვრობთ, ვიღვიძებთ, ვაკეთებთ და ვიზინებთ. ერთი და იგივე ციკლი მეორდება იმის იმედით, რომ დადგება ერთი მშვენიერი დღე და უფრო უკეთეს, უფრო მნიშვნელოვანს, უფრო აღმაფრთოვანებელს გავაკეთებთ, რადგან მხოლოდ ის, რასაც ახლა უქმნით დავაკეთებთ, საკმარისი აღარაა. ვაი თუ არ დადგა ეს დღე, ვაი თუ დიდი ხნის შრომა ამაო აღმოჩნდა, განა აქვს აზრი ამ ყველაფერს, თუ გავახანი და გავუქრებით და ჩვენთან ერთად გაქრება ის ყველაფერი, რისკეთებაშიც გული და სული ჩავაქსოვეთ. გავადრო და რაც ჩვენთვის ძვირფასი იყოს, სხვისთვის უმნიშვნელო იქნება. დავავიწყდებით სამყაროს, ღირს და იმისთვის ბრძოლა, თუ ყველას ბოლო ასეთი იქნება. ეს ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსია ცხოვრების ამავეობაზე, დაუკმაყოფილებლობის სურვილზე და სულსწრაფვაზე. ყველა ჩვენგან შეבדება კითხვები ამის შესახებ, მათ შორის ავტორსაც ყველა ჩვენგანივით აინტერესებს, აქ რა, რატომ და რისთვის უნდა ვაკეთოთ და საერთოდ ღირს რაიმეს კეთება. რა აზრი აქვს ამდენ შრომას, თუ ბოლოს მაინც დავავიწყდებით? მტკვრის პირას ძრომა და ფიქრი კი ეხმარება მას ამ ყველაფერზე პასუხის პოვნაში. ფიქრია ყოველი საღი აზრის მშობელი. ყოველთვის უდღება ცხოვრებაში ისეთი მომენტი, როცა ყველაფერი უმნიშვნელო გონია, მაგრამ საბოლოოდ ფიქრს მიუყვართ გამოსავალთან. ბარათაშვილი გვეუბნება, რომ ცოცხალი მკვდრებს რომ არ დავე, მსგავსოც შრომა და გარჯა აუცილებელი. ხანდახან ისეთი მომენტები იქნება, როდესაც ეს ამაოდ მოგვეჩვენება, მაგრამ საბოლოოდ წუსისოფლებს ვალმოხდილნი დავტოვებთ. იგივე აზრი გამაჩნია. ვფიქრობ, რომ ერთფეროვან მოსაწყენ და უსაქმურ ცხოვრებას ნაშრომნაწოლები ცხოვრება სჯობს. ამ შემთხვევაში სამყაროს დამშვიდებულნი დავტოვებთ. ერთი ცხოვრება გვაქვს და სჯობს ეს ცხოვრება საკუთარი ქვეყნისა და საკუთარი თავების განვითარებასა და სულიერ ზრდას მოანდომოდ. ახმალი არასდროს არ ჩამოიყრია. მიუხედავად იმისა, რომ იავარდებით მოფენილი ცხოვრება არ ჰქონდა მას და მის სიცოცხლეში მისი ლექსები არავის უღიარებია, მას არასდროს შეუწყვეტავს ლექსების წერა და საბოლოოდ ღმერთისგან ბოძებული ნიჭით მთელ საქართველოს დაამახსოვრა თავი. ნიკოლოზ ბარათაშვილი უკვდავია. ის ფიქრები, რომლებსაც სხვები გულში ჩაიტოვებდნენ, ტატო რითმებად გადმოგცა და დაგვაფიქრა, ღირს თუ არა ამ წუთისოფელში ბრძოლა რაიმე ფასეულობისთვის, თუ ჩვენ წარმავლები ვართ. მიუხედავად იმისა, რომ თავისი ოცნება ვერ აისრულა, მისი კვალი მაინც დაუტოვა მომავალთაობებს და ვალი მოიხადა. ისე იცხოვრა, რომ ძალიან ბევრისგან განსხვავების ცოცხალი მკვდარს არ დამსგავსებია. ნიკოლოზ ეს ყველაფერი რომ არ გაეკეთებინა და საკუთარ ცხოვრებაზე ხელი ჩაეკნია, მტკვრისთვის და ფურცლებისთვის თავისი ფიქრნი არ გადმოეცა, ჩვენ მის შესახებ არ გვეცოდინებოდა, ხოლო რომანტიზმს და ევროპულ სტილს ქართულ ლექსებში ვინღა შემოიტანდა.
Sandor Petepi თავის ლექსში გვეუბნება. Მე ერთი ფიქრი მაწუხებს მარად, ვაი თუ მოუკვდე ლოგინში წყნარად, ვაი თუ მოუკვდე ნელ-ნელ-ნაზად, ჭკნარი უსულო ყვავილის მსგავსად. Ჩვენ სწორედ ამის უნდა გვეშინდეს. წარმოიდგინეთ, რა მოსაწყენი იქნება ხელჩაქნეული ცხოვრება, სადაც არაფერს არ აკეთებ წინსვლისთვის და ერთად გილას დგახარ. Ერთად გილას დგომას კი ნელ-ნელა უკუს მომდევს. Mersi ar mogolen da ქვეყანაზე ყველა საკუთარი მისია რომ არ ქონოდა და სწორედ ამიტომ უნდა განაგრძოს სიარული. Რამდენი დაბრკოლებაც არ უნდა შეგხვდეს გზაზე ამ ყველაფერს მაინც გადალახავ. Არა არსებობის, არამედ ცხოვრებისკენ უნდა მიისწრაფვოდე. Სულ სწრაფვაზე ავტორიც საუბრობს ლექსში და ადამიანებს აღურცებელ საწყოს ადარებს, რომლებიც არასოდეს კმაყოფილდებიან იმით, რაც აქვთ. ჩემი აზრით, სულ სწრაფვა ორნაირი შეიძლება იყოს: საგნობრივი და სულიერი. საგნობრივის შემთხვევაში ჩვენი შემოსავლით არასდროს არ ვართ კმაყოფილი და უფრო ძვირადღირებულისკენ მივისწრაფვით. Ეს არასწორია. გარდაცვალების შემდეგ ხალხს მხოლოდ ჩვენი პიროვნება ემახსოვრება. Სწორედ ამიტომ სულიერი წინსწრაფვა აუცილებელია. ადამიანებს სწორედ ეს გვაყალიბებს და იმედის დაკარგვის საშუალებას არ გვაძლევს. მიეცით თქვენს გულებს იმის საშუალება, რომ გამოსცადოთ მრავალფეროვანი ემოციები, ამბები, თავგადასავლები. Სწორედ ასე ვიზრდებით და ვყალიბდებით სრულფასოვან ადამიანებად. Დღესდღეობით ძალიან ხშირია შემთხვევა, როდესაც ადამიანებს მათი მატერიალური სტატუსის გამო განარცხავენ. Ეს რა თქმა უნდა დაუშვებელია. ყველა ჩვენგანში პიროვნება და ადამიანობა მნიშვნელოვანი, ყველა დანარჩენი კი მეორე ხარისხოვანია. შესაბამისად, მატერიალური სულსწრაფვა და დაუკმაყოფილებლობა დამღუპველია, მაგრამ ერთფეროვანი ემოციებითა და განცდებით არასდროს არ უნდა დაუკმაყოფილდეთ. ჩვენი გული ყოველთვის უნდა ისწრაფვოდეს ცხოვრებისგან ახალ-ახალი განცდების შეგრძნობისკენ. Da, ეს სიცოცხლის ძალით ანთებულმა თვალებმა მუდამ იკიაფონ და ეს სიცოცხლის ძალით სავსე გულის ცემა მუდამ გვესმოდეს, მაგრამ არასდროს მისცეთ უფლება უმადურობას, რომ მოეკიდოს იმ ადგილს მკერდქვეშ რომ გვითრთის. Უიმედობით შეპყრობილს ხშირად თვალი დანებებისკენ გაგვირბის, მაგრამ სიცოცხლე მთელი თავისი მოთხოვნილებებით, ტკივილებითა და მოვალეობებით არ კვტოვებს. Ეს მძიმე ტვირთი უნდა ვატაროთ და რამდენადაც რთული არ უნდა იყოს, ცხოვრებას სურვილები დავაკმაყოფილოთ, გადავიტანოთ ტანჯვა, წამება და ჩვენი ადამიანური მოვალეობა შევასრულოთ. გამოვადგეთ სამშობლოს, სანამ ცოცხალნი ვართ. Ადან მოისმინეთ იმედი მაქვს. ნინო, თვითონ ვიდეოს ხარისხი ხელს უშლიდა იმას, რომ კარგად აღგვექვა, იმიტომ რომ რაღაც მე მგონი ჩართვა გამორთვით გაქვს ჩაწერილი. თუ ეს გასწორდება უმჯობესი იქნება, უფრო ერთიანად აღიქმებათ, ანუ ნაწილ-ნაწილ აღიქმებოდა და შენ თვითონ რა სიტყვი, აი რას გასწორებდი? დიახ, მეც ამას გასწორებდი, იმიტომ რომ ტექნიკა არ მიწყობდა ხელს, თორემ უფრო უკეთესადაც ჩავწერდი. აი ამოტრებული და თვითონ პუბლიცისტურ წერილთან დაკავშირებით რა სიტყვი, შენი შეფასება მაინტერესებს. როგორ ფიქრობ, რამდენად სწორად არის შესრულებული, რამდენად არის ჟანრობრივი მახასიათებლები გათვალისწინებული და მთავარ სათქმელს რამდენად მორგებული არის? აი შენი მოსაზრება, შენივე ნამუშევარზე მაინტერესებს რომ გამოთქვა. შეხავს რას ურჩევდი? აი მართლა ძალიან მაინტერესებს, იმიტომ რომ მე მაქვს რაღაც რჩევები, აქ არის რაღაცები, რაც შეიძლება რომ გამოვცვალოთ და გისმენაბა შენ თავად რას. Мас албат უფრო მეტ аргумент დავამატებდი იმისთვის, რომ კიდე უფრო თვალსაჩინოდ წარმოჩენილიყო ეს პრობლემა. შევეცადე რომ რაღაც ანტითეზისით მქონოდა და ჩემი აზრით წარმომეჩინა ანტითეზისი იმისთვის, რომ უფრო თვალნათლივ შეედარებინათ ადამიანებს, რა მოხდებოდა, რომ ეს პრობლემა არ გამოგვესწორებინა. როგორ ფიქრობ მეც ნინოს ბოდიშელი დაინტერესდი მეც პირველ რიგში? დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ნაშრომი იყო, ძალიან საყურადღებო და ძალიან მომეწონა, ცხადია. მაგრამ რადგან პუბლიცისტური წერილია, მე მაინტერესებს შენი აზრით ამ შენს წერილში აი ორი თეზისი, ორი ადგილი, ორი მონაკვეთი, თუ კიდე ერთი რომ მითხრა, რომელიც შენი აზრით არის მიმართული საზოგადოებისკენ, საზოგადოებისთვის არის
ლანი, ანუ ყველაზე მეტად რომელს მიაქცევს შენი აზრით კითხველი ყურადღებას, რომელი მოსაზრება გამოადგება, რომელი იქნება ყურადსაღები. აი მთელ შენ ტექსტში შენ თუ გიფიქრია, ანუ შენ რაზე გააკეთე აქცენტი, რა გინდა უთხრა სხვებს ამ ლექსის გამოყენებით. ჩვენ ხო სხვებს ეუბნები ხო საზოგადოებას და რაღაცა ძირითადი გინდა თქვა, მე მგონი თუ დაფიქრდი, აი თუ იმუშავე ამაზე, ეგ მაინტერესებს, თუ არ გიფიქრია შეგიძლია ახლა დაფიქრდი. აი ერთი რაღაც რო გამოყო, რაც ყველაზე ძალიან გინდა რომ გაიგოს საზოგადოება. თეზისები ნინო, ანუ ეს იყო ის, რომ ცხოვრება ამაუდა ხუჭი არაა, იმიტომ რომ ეს არა ისეთი თემა, რაც მხოლოდ თქვათ ნიკოლოზ ბარათაშვილს აინტერესებდა. ამაზე ჩვენ ძალიან ხშირად ვფიქრობთ და მგონია რომ არ უნდა ჩავიქნიოთ ხელი ამ ყველაფერზე და მეორე ვიტყოდი რომ ეს მატერიალური წინ სწრაფო და ხალხის გამორჩევა მათი მატერიალური სტატუსის გამო რომ აი რაღაც ჩემზე ღარიბიან ასე შემდეგ, რაც არასწორია. აი ესეთი შემთხვევა მე ძალიან ხშირად მინახავს დღევანდელობაში და ანუ მოქვეჭელობაზე საუბრობ შენ ბარათაშვილის ლექსში. ხო, შენ რაც გინახავს, ეგ საინტერესოა, მე მგონი მე შენ წერილში ეგ დავინახე და მომეწონა, რომ ძალიან კონკრეტული მიმართულება ქონდა, რასაც შენ ყვები, შეგაცხვეტინე, აი მატერიალურზე ეს საინტერესოა. ანუ ეს არსებობს და მე მგონია, რომ რახამე მივაქციე ყურადღებას, სხვებიც მიაქციე ყურადღებას ამ მომენტს. მე მგონი ეს ყველაზე მნიშვნელოვანი იყო შენთან და საინტერესო, ამიტომ დავინტერესდი მე ყველაზე მეტად, იმიტომ რომ შენ ზუსტად ასახე რეალობა, როგორც კი შენ რეალობა ასახე და შენ ხო რეალურ ადამიანებს მიმართავ, ვიღაცა წაიკითხავს და თუ იქ არ იქნა რეალური პრობლემა, როგორც მარტინ ლუთერ კინგთან, ისე არ მოგისმენ საზოგადოება. ეგ არის ამ პუბლიცისტური წერილის დანიშნულება, რომ შენ ზუსტად შეარჩიო მტკივნეული საკითხი. თუ მტკივნეული არ არის და არაფერს არ ეუბნება მკითხველს, ამიტომ მომეწონა ძალიან. აი მეც ეს დამამახსოვრდა და კარგია რომ ახსენე, მადლობა შენ რომ ახსენე ეს შენი თეზის დაარქმევ თუ მოსაზრებას მთავარ სულ ერთია, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. მადლობა. დიმადლობა. ანუ ეს ორი თეზისი არის, რაც შენ გამოკვეთე, შეეცადე რომ გქონოდა არგუმენტები ამ თეზისების გასამყარებლად და ისაუბრე გადაჭრის გზებზე. ახლა მითხარი სტრატეგიები, როგორ იმუშავე, რაზე რა კუთხით გადადგინა ბიჯები და როგორ მიხვედი საბოლოო შედეგამდე. ჟანრობრივ მახასიათებლებს კიდევ როგორ მიაქცია ყურადღება შენს ნამუშევარში? პირველ რიგში გავეცანი სხვა ადამიანების პუბლიცისტურ წერილებს, რაც კიდევ უფრო დამეხმარა იმის გაანალიზებაში, თუ როგორ უნდა დამეწერა ეს პუბლიცისტური წერილი და რა კუთხით უნდა არ ვიცი შემეხედა ამ ყველაფრისთვის შესავალი გამეკეთებინა შესავალზე. დიდი ხანი ვიფიქრე, იმიტომ რომ ეს იყო პირველი ნაბიჯი იმისა, რომ ხალხისთვის მეჩვენებინა რაზე უნდა წასულიყო საუბარი. ვფიქრობ, რომ პრობლემის ნათლად გამოჩენა აუცილებელი იყო და დღევანდელობასთან ამის შედარებაც მნიშვნელოვანი იყო, რათა ხალხისთვის უფრო ეფექტური ყოფილიყო ეს ყველაფერი. ასევე შევეცადე, რომ თეზისი და ანტითეზისი გამომეკვეთა იმისთვის, რომ აი ამ ორს შორის განსხვავება ხალხს უფრო ნათლად დაენახა. ჰა, კარგი ნინო. კითხები ხომ არ გაქვთ გისმენთ და რჩევები ხომ არ გაქვთ, ან თქვენი მოსაზრებები ხომ არ შეგიძლიათ რომ გამოთქვათ? ხომ არ გნებავთ რომ გამოთქვათ, ბოდიში? რატომ დუმხართ ყველანი? ერთი იმის თქვა შემიძლია, რომ ნინოს ნამუშევარი მართლაც გულში ჩამწნომი იყო და ისეთ პრობლემებს ეხებოდა, რომელიც ყველა ადამიანს აწუხებს და ერთმა ადამიანმა, ნინომ, ეს ჩვენი გულისატკივარი ელაპარაკა და ამით ასე ტვირთი მოგვიხსნა, ასე რომ ვთქვათ. საყვარელო. რჩევა ელენე, რა რჩევას მისცემდი? რჩევა აი ტექნიკური გაუმართლობის გამო ალბათ. ხო, იმიტომ რომ ის ემოციები იკარგება უბრალოდ, ანუ თვითონ ეხა მარტინ ლუთერ კინგის გამოსვლა თუ მოეწონა, ერთ-ერთი მიზეზი ის იყო, რომ ემოციების უნდა ყოფილიყო, დიახ.
აი თუ ეს არ იქნება ცოტათი აღქმა გაჭირდება მე ამიტომ შევშინდი თავიდან რომ რამდენად აღქმადი იყო ის რაზეც ჩვენ საუბრობდი ვიდეოდან გამომდინარე. კარგი. ერთი ნამუშევარი მაინც კიდევ განვიხილოთ დღეისთვის და შემდეგ გაკვეთილზეც ვისაუბრებთ ალბათ. მარიამ აუ ხლიძი ნამუშევარიც მინდა, რატიანისაც მინდა, რა ვქნათ. წლებდა. გაძლევდა საშუალებას აწმყოთი დამტკვა. ძველი დროიდან თითქოს წყალი სევდას გიქარწყლებდა. გაძლევდა საშუალებას აწმყოთი დამტკვარი ყავიდა ის მარადიული საკითხები, რომელიც ასე გითხრებს ფიქრის მორევში, წყლისთვის მიგეცა და თან წაეღო. ფიქრი მტკვრის პირას ყველაზე მარტივი და ეფექტურია დროის შესაჩერებლად. და არა მარტო. ხშირად გვინახავს უსასრულო ზღვებსა და ოკეანეებში ბოთლები წერილებით, რომელიც ვინ იცის რა ფიქრს ატარებს. წყალი მარადიული დროების მოწმე, მაგრამ უტყვია. ვინ იცის მტკვარი რას ხუტკუტებს ან ვისთვის რა სიტყვის. ადამიანი ცხოვრების ბოლომდე აღუსებელი საწყაულია, რომელიც ცდილობს სიცოცხლეშივე აივსოს და დაიმატოს ის ერთი წვეთი, რომელიც პიროვნებას სრულყოფს. ეს არის ცხოვრების სტიმული. ეს არის პასუხი კითხვაზე, რა არის ჩვენი ყოფა. საწყაულის ავსებისთვის ყველა საკუთარ გზას გადის, რომელსაც ცხოვრების გზები ეწოდება. ამ გზების ერთ-ერთი დაბრკოლება დაუკმაყოფილებლობა და სიხარბეა, რომელსაც თითოეული ჩვენგანი გრძნობს. გრძნობს, როგორ გვიჩნდება სურვილები ერთი მეორის მიყოლებით, როგორ არ უკმაყოფილდებით იმით, რაც გვაქვს, და კიდევ უფრო მეტი გვინდა. ამაში კი სამწუხარო არის ის, რომ ამას ვიაზრებთ, მაგრამ იმის ძალა არ შეგვწევს შევასრულოთ ჩვენივე დაპირება. მოიქნები ხარბი, იყავი კმაყოფილი, თუნდაც მცირედით. ჩვენს რეალობაში იმისთვის, რომ დავკმაყოფილდეთ, გჭირდება ბევრი ფული, რომელიც ვიღაცას საერთოდ არ აქვს. ჩვენ გვსურს უფრო გემრიელი საკვები, როდესაც თუნდაც იმ ერთ ადამიანს პური ენატრება. ჩვენ გვინდა ფეხიფეხ გადადებული ჯდომა სითბოსა და სიმყუდროვეში. ამ დროს კი ვიღაც წვალობს ზამთრის ცივ, სუსხიან და ზაფხულის ცხელ დღეებში, რომ ის ელემენტარული ჰქონდეს, რაც ყველას სჭირდება. ჩვენ გვსურს ძვირადღირებული ტანსაცმლით მივიქციოთ საზოგადოების ყურადღება, როდესაც არსებობენ ადამიანები, რომლებიც ზილის წინ ფიქრებში ხატავენ ამოცნებას და მიზნად ამის ასრულება დაუსახოთ. რადგანაც ადამიანებად გავჩნდით, ცხოვრების ყოველ სეზონზე, ყოველ წუთსა და წამს უნდა მივისწრაფოდეთ იმისთვის, რომ გამოვძერწოთ საკუთარი ქვები. წვეწვეთობით აოსოთ საწყაული და შევასრულოთ მისია, რომელიც გვაკისრია. შევასრულოთ ის, რაც ცხოვრების მიზნად დავისახეთ. ადამიანად ყოფნა შემთხვევითობა არ არის, ეს არ არის უბრალოდ ბედის წერა. ღმერთმა იფიქრა თითოეულ ჩვენგანზე, მოდი კიდევ ერთხელ ჩავბერავ სულს. ძველი დროიდან თითქოს წყალი სევდას. მარიამ, გისმენ, იცი რაზეც უნდა ისაუბრო უკვე მე მგონი და გისმენ დროში შეზღუდულები ვართ გაგვექცა დრო ამასობაში. დიახ, პირველ რიგში პუბლიცისტურ წერილად იმიტომ თვლი ჩემს ნამუშევარს, რადგან ეს იყო ჩემი მიმართვა საზოგადოების მიმართ. ასევე წერილს მას გონი, რადგან პირველი სახე ჩაგიგდეთ და განახეთ, აქვს სტრუქტურა დაცული და მე დავნებ, რომ ეს ასეა და წერილს გავსყალ შემთხვევაში. მას ასევე თქვენ ახსენეთ, როგორ დამეხმარა წერილი მხატვრული ტექსტის გააზრებაში, იმისთვის, რომ ჩემი პუბლიცისტური წერილი მას ან მოკლედ ჩემი პუბლიცისტური წერილი ლექსის მთავარ სათქმელზე იყო აგებული შესაბამისად. მეცადე და მას მგონი შეძელი, რომ მთავარი სათქმელი სწორად გამომეტანა სააშკაროზე და საზოგადოებისთვისაც მარტივად გამეცნო ეს პრობლემები. ამიტომ გამოვიყენე ჩვენი რეალობა ეს დრო, სადაც ახლა ცხოვრობთ. კიდევ გამოვიყენე დაუკმაყოფილებლობა და სიხარბე, რომელიც ნიკოლოზ ბარათაშვილის ერთ-ერთი დიდი საფიქრალი იყო. და მას მოუყვანე არგუმენტებით, რომ ჩვენ რა გვინდა და სხვას კიდე შეიძლება ის საერთოდ არ ქონდეს თქო. ასევე გამოიყენა თავდაპირველად შენ გამოკვეთე ის საკითხები, ის თეზისები, რაზეც უნდა აგეგო პუბლიცისტური წერილი ხო ასე მესმის. თანმიმდევრობა მაინტერესებს და შემდეგ როგორ გადადი უკვე სხვა ეტაპებზე.
მას ასევე კიდევ გამოვიყენეთ ციტატები ლექსებიდან და ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ციტატები თავაწყე ჩემი პუბლიცისტური წერილი. ესენი დამეხმარა. Ai მაგალითად, როდესაც ვეხებოდი ოცნებას და ცხოვრების გზებს და ასე შემდეგ. Და მას ანუ პირველ რიგში რაც გავაკეთე, ის იყო რომ ანუ მხატვრული ტექსტი რომ კარგად გამეაზრებინა, ეს ყველა გავაკეთეთ. Აუცილებელი იყო ნიკოლოზ ბარათაშვილის ბიოგრაფიის გაცნობა, რომ სავარაუდოდ შეგძლებოდა გვეფიქრა, რაზე შეიძლება და ყოფილიყო ეს სევდიანი ფიქრები მტკვრის პირას და რა თქმა უნდა ესეც გამოვიყენე შემოსაყვარელო. აი გიტოპარ, კი ბატონო, ნიკოლოზ ბარათაშვილს ჰქონდა ის მატერიალური პრობლემებიც, ხომ, რაზეც შენ ახლა საუბრობდი. კი ბატონო. ბატონო, ძალიან საინტერესო, ძალიან მომეწონა. უბრალოდ აი რა ჩვენ ვისაუბრეთ. Mi-e ძალიან დაინტერესდი, მე შევხვდეთ კიდე მინდა ბავშვებთან საუბარი თქვენ როცა გადაწყვეტ. Როგორც ჩანს ეს მნიშვნელოვანი ამბავია საინტერესოა, არა იმიტომ რომ ვიდეო რეპორტაჟი ჯობია თუ ტექსტი საჯარო მიმართვა რომელი უფრო ეფექტურია, უბრალოდ გააჩნია კიდევ მეორე მე ძალიან მომეწონა სახელი გამოვიწოდა თქვენი. მარია. ხო, ძალიან საინტერესო და საინტერესო იყო, აი ვაკვირდებოდი როგორ შეესაბამებოდა ეს გამოსახულებები, რაც ჰქონდა შერჩეული, ეს მნიშვნელოვანია და ეხლა თუ წარმოვიდგენ ჩვენ მარტინ ლუთერ კინგი ვჩელებ ჩვენი გვეხმარება საინფორმაციო ტექნოლოგიები იმაში, რომ ეს ესე გავაკეთოთ და რაღაც სუ მარტინ ლუთერ კინგსაც შეეძლო იგივე ექნა, უბრალოდ არ იყო მაშინ ამის საშუალება და შეიძლება ამ კუთხით კიდე რაღაც სხვა ტექსტზე უკეთესი დავალება გამოვიდეს. არ არის აუცილებელი მაინცამაინც პუბლიცისტური წერილი იყოს, თუმცა განსხვავება ყოველთვის იქნება. მაგას თუ დავაკვირდებით, მე მგონია ეს კარგი მიმართულებაა თქვენმა პედაგოგმაც, ქალბატონმა ლიზიმაც, სხვა როა დავაკვირდეთ რა განსხვავება იქნება იგივე ტექსტს როცა წავიკითხავთ და იგივე ტექსტი როცა ვიდეოთი იქნება წარმოდგენილი. თუმცა შენი ტექსტი და ეს ვიდეო რეპორტაჟი ძალიან შეესაბამებოდა ერთმანეთს, ძალიან საინტერესო იყო და ყურადსაღები და ნამდვილად მოისმენდა საზოგადოება ისე როგორც მე მოვისმინე. თუმცა შეიძლება რაღაცები დაამატო, რაღაცები გამოაკლო. შედარება რომ ხდება, მე არ ვიცი ესე წინასწარ, არ მიფიქრე ამაზე. მე შეიძლება უფრო სხვაგვარი იყოს შენი რეპორტაჟი. სხვაგვარი იყოს ტექსტი და უფრო გამოჩნდეს, მაგრამ ეს ნამდვილად საინტერესო იყო. პირველ რიგში შენ დიდი მადლობა და მადლობა ქალბატონ ლიზის ესეთ საინტერესო დავალებებისთვის. გვაქვს კიდევ ძალიან საინტერესო ნამუშევრები ბატონ ნიკოლოზ, უბრალოდ მარიამის ის არ ვიცი, აი თუ დადებთ თქვენ გააზერებ, ძალიან საინტერესო იქნება. არ ვიცი სადმე სად დადებთ და როგორ ეს ნამდვილად. ჩვენ სოციალურ ანუ ჩვენ სკოლის გვერდზე ყოველთვის ვდებთ. უბრალოდ როდესაც დავასრულებთ უკვე, ანუ დასრულებული სახით, ფაქტობრივად დასრულებული სახე აქვს, დავდებ აუცილებლად სკოლის გვერდზე ნამუშევრებს, ყველა ნამუშევარს დავდებ ერთად თავისი საერთოდ დავდოთ, ზოგადად დავდოთ, აი ნახოთ, შევხედოთ ერთად ვიჯეროთ, რომელი ტექსტი იქნება, რომელი ვიდეო რეპორტაჟი თუ რაც გნებავთ ის დავარქვათ. მე მაინც მგონია რომ ძალიან საინტერესო მიმართულებები ქონდა მარიამს და რავი ერთად ვიდეოთ, მაგრამ დამინტერესდი თქვენ როცა იყოთ შეხვდეთ კიდე, ძალიან საინტერესო ბავშვები არიან და ნამდვილად ჩვენ ერთად ვიზრდებით ასე და რაღაცა ეს ის ადამიანები არიან, რომლებსაც ფიქრი შეუძლიათ, რაც ყველაზე მთავარია და ინტერესები გააჩნიათ და ძალიან დიდი მადლობა ყველას. ახლა რადგან დროის სიმცირე გვიტევს. ხო, მაგრამ კარგი იყო ეს გაგრძელება და მე მინდა გავიცნო ეს ბავშვები, მინდა თქვენთან მოვიდე კიდეც და გნახოთ. კი ბატონო, აი გაზაფხულის არდადეგების მერე პრობლემებს შეიძლება გვესტუმრეთ, გაგვიხარდება. მანამდე ონლაინ რეჟიმზე ვართ ჩვენ და
ხო, აი თუ გამოსწორდა გადაწყვეტა. თუმცა თუ სურვილი გექნებათ ჩვენ გავაგრძელებთ სხვა ნამუშევრების ნახვას აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი ტრადიცია არის ასეთი, რომ არ ვტოვებთ ხოლმე ესე უყურადღებოთ არც ერთ ნამუშევარს, ყველა მათგანს აქვს თავისი სათქმელი და ახლა დღეს ვინც ვერ თქვა საკუთარი სათქმელი და ნაზრები აუცილებლად მოვისმენთ ჩვენ, ასე რომ შემდეგი გაკვეთილები, შემდეგი ორ შაბათი თუ საჭირო იქნა ოთხ შაბათი, ისე მე მაქვს ისა ბოდიში ლიზი გადაგვეთილეთ, ესეთი იდეა, აი რაღაც რო შევხდეთ. ვისაუბრო და რაღაც ეს ძალიან საინტერესო თემა არის, ბუნებრივია ტექსტიდან გამომდინარე და რაღაც კონფერენცია შეიძლება ონლაინ მოვაწყოთ, არა მხოლოდ თქვენი სხვა ბავშვებიც იყვნენ. კი ბატონო. მე ტექსტზე ან მხოლოდ თქვენი არა აქვს მნიშვნელობა, რაღაც ამ კონფერენციის მიმართულება განსაზღვროთ და კი ბატონო. დიდი სიამოვნებით მივიღებთ მონაწილეობას. არა. ხო, ეს იყო ზოგადად ვთქვათ ამ ბავშვების საჯარო პოზიცია, საჯარო მიმართვა, საჯარო პუბლიცისტური წერილი, რაც გნებავთ, ის შეიძლება დავარქვათ და მათ თავიანთი მოსაზრებები თქვა ხმამაღლა. კი ბატონო, შევარჩიოთ რამდენიმე კონფერენციაზე გასატანი, თვითონ შეარჩიონ, თავად გადაწყვიტონ ნამუშევრები, რომლებიც კონფერენციაზე გავა კლასის სახელით. რა თქმა უნდა, ყველა იქნება ჩართული, მაგრამ რამდენიმე ნამუშევარი გავიტანოთ ამ კონფერენციაზე და კი ბატონო, თემატიკაც ხო, აი მე აინტერესებს თვითონაც ვთქო ამ ახალი სკოლის პროექტის ავტორებს, ისინიც დაესწრო და მათაც მოისმინოთ და რაღაცა რო წავიწებთ წინ და ნახოთ ჩვენ გავაკეთოთ, ისინი დაესწრებიან და რაღაც სამი პოზიცია ექნება ცხადია, რომ ამისთვის კონფერენციისთვის მოემზადოთ, იმიტომ რომ თქვენი ბავშვები ნამდვილად საინტერესონი არიან ამ მხრივ. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა ასეთი შეფასებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ყველას და მაპატიეთ, რომ დროს ვერ ვმართ, ანუ დრო ჩემს ხელში არ არის, თავისით მიდის და მიქრის და ყველას ნამუშევარი ვერ მოვისმინეთ. საინტერესო ნამუშევრები იყო, მონიკას ჰქონდა თავისი ნამუშევარი, ჰქონდა მარიამ ქლივიძეს, ჰქონდა ელენე ბასილიძეს, ჰქონდა ლიზი ჯანგირაშვილს, ვიცი გამოგზავნილები არის და ნანახი მაქვს, უღრმესი მადლობა ყველას. ძალიან მიხარია მე ის და თქვენ იცით, რომ ჩემი სიხარული არის აი ის, რომ თქვენ ფიქრობთ, ის რომ რაღაც ინტერესები გაქვთ, ის რომ თქვენი სათქმელი გაქვთ. და როცა ადამიანს თავისი სათქმელი აქვს, ესე იგი მის შიგნით რაღაცები ხდება და თუ შიგნით რაღაცები ხდება, ესე იგი პიროვნებები ვართ. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის, იმიტომ რომ მე დღევანდელი დღე დავიწყე იმის ნინო ქათამაძის ზეამოდის ხატულათი, თუმცა ცოტათი სევდიანი ნოტები იყო, იმიტომ რომ დღევანდელი კომპლექსური დავალების თემაც ცოტათი სევდიანი იყო. დავასრულებ ამ ყველაფერს, ესეთი ყველასთვის საყვარელი ღიმილის მომგვრელი კადრებით და შემდეგ შეხვედრაზე რა თქმა უნდა ჩვენ განვიხილავთ, რა თქმა უნდა ჩვენ განვიხილავთ სხვების ნამუშევრებსაც. აი ამით დავასრულებ ახლა. ამ სიმღერას გაგაყოლებთ, მოусმინეთ, ჩემ გარეშეც შეძლებთ ამას და ეს საგზლად წაიღეთ, რომ კარგ ხასიათზე იყოთ და გიყვარდეთ წუთისოფელი, იმიტომ რომ რაც უფრო მეტად გიყვარს და რაც უფრო მეტად გიხარია ყოველი დღის კეთება, მით უფრო მეტ საქმესაც აკეთებ. კოცნით ბევრს. მადლობა და ნახვამდის. მადლობა და ნახვამდის. მადლობა თქვენ.